Миллиардер Масаакашвили გამოიწვია ასე ხქვია სტადიას, რომელსაც გერმანიის საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებგვერდი თაგეს შაუდეა ქვეყნებს. Აგი კითხავთ ნაწყვეტს ამ პუბლიკაციიდან. Президенти Саакашвили 8 წელი ქვეყანას უკონკურენტოდ მართავდა, ახლა კი ძლიერი მეტოქე გამოუჩნდა, რომელიც მომავალ არჩევნებში გამარჯვებას ეცილება. Წერს ავტორი და დასცენს, რომ სამთავრობო აპარატი ახლა ივანიშვილის წინააღმდეგ ბინძური ხრიკებით იბრძვის. Სტატიაში ნახსენებია 11 აპრილს ციურიხში სოზარ სუბარისა და ვახტანგ კომაღიძის შეხვედრა და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომლის მიერ ამ შეხვედრის ფარულად გადაღების ისტორია. Ჟურნალისტი წერს, რომ ქართველი სამართალდამცავები შვეიცარიის პოლიციამ დააკავა და სამი კვირის შემდეგ საქართველოში გამოაძევა. Ოპოზიციონერები და დამოუკიდებელი ჟურნალისტები ბოლო დროს მათი ოჯახის წევრებზე გახშირებულ ზეწოლაზე ჩივიან. Ამბობს სტატიის ავტორი და უშიშრობის საბჭოს მდივნის კომენტარს აქვეყნებს, რომელიც ყველა ასეთ ფაქტს არადასტურებს. Საჯარო მოხელეები მათი პოლიტიკური შეხედულებების გამო სამსახურიდან არ თავისუფლდებიან, თუ ისინი მუშაობის დროს პოლიტიკურად არ მოქმედებენ. Აცხადებს თაგეს შაიდასთან გიგა ბოკერია. Yeah.